აი რა, 4 დღეა შიმშილობ, რომ ცოტა მაინც გავხდე. და შენ კიდე ამ ვიდეოს ყურებაც არ გინდა ბოლომდე? სინამდვილეში ეს ვიდეო ნებისყოფაზეა. თუ ნებისყოფა არ გაქვს, მაშინ ვერც ერთ საქმეში ვერ გახდები წარმატებული. მათ შორის ვერც წონაში დაკლებაში. მაგრამ ეს ვიდეო წონის დაკლებაზე არ არის. კი, ოკეი, ჩემთვის წონის დაკლებაზეა, მაგრამ მე ვცდილობ, რაც შეიძლება მეტ ადამიანს მოუტანო ცხოვრებაში პოზიტიური გავლენა. რას ნიშნავს ეს? პროგრამისტი ვარ, 15 წელია და ერთ დღესაც გადავწყვიტე, დაახლოებით 5 წლის წინ, რომ ჩემი გამოცდილება პროგრამირებაში, რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის გამეზიარებინა, რომ მათაც შეძლებოდათ რაღაცა საინტერესო და უფრო მაღალდანზღაურებადი პროფესიის დაუფლება. თუმცა ერთი პრობლემა გაჩნდა. ეს არის პრობლემა იმისა, თუ როგორ ცდილობენ სხვადასხვა აკადემიები, სასწავლო ცენტრები და სხვადასხვა კურსის ავტორები მოყიდონ თქვენ თავიანთი პროგრამირების კურსი. სინამდვილეში ისინი არ გეუბნებიან თავარს, ისინი არ გეუბნებიან სიმართლეს, რომ პროგრამირების სწავლა დასაწყისში მარტივია, თუმცა პროგრამისტად ჩამოყალიბებას სჭირდება წლები. ის მითი, რომ პროგრამირებას ისწავლი და რამდენიმე თვეში, რამდენიმე 1000 ლარიანი ან დოლარიანი ხელფასი გიქნება, მითია. ასევე ტყუილია ის, რომ პროგრამირების სწავლას სჭირდება ასობით ან ათასობით ლარი თვეში. სინამდვილეში პროგრამირების სწავლა ცოტა ინგლისური მაინც თუ იცი, სრულიად უფასოა ონლაინ, ინტერნეტში, უამრავი უნივერსიტეტის და უამრავი სასწავლო დაწესებულების საიტზე ნახავ სუპერ მაღალი ხარისხის კურსებს და ვიღაც ქართველ ლექტორს, რომელიც რაღაცა მოვალეობის მოხდის ბიზნით მოდის შენთან და ვითომ ლექციას გიტარებს და სინამდვილეში მთავარი მოღამი ის არის, რომ რამდენიმე ასეული ან ათასეული ლარი წაგართოს ყოველ თვე, აი მაგას რო არ უსმინო, თუნდაც ფასიანი რესურსები აიღო ინგლისურენოვანი, რა ვიცი, დაახლოებით 5-10 დოლარის ფარგლებში ძალიან მაგარ კურსებს ნახავ. აბა მე რა მინდა? მე მინდა, რომ ჩემი კურსი მოკიდო და მინდა დაგიმტკიცო, რომ ჩემი კურსის ყიდვა გაცილებით უფრო პრაქტიკულია, ვიდრე ნებისმიერი სხვა. და რატომ? ამ 5 წლის განმავლობაში ათასობით სტუდენტთან ქონდა შეხება და ზუსტად ვისწავლე, რა უჭირთ სტუდენტებს, სად უნდა გამოვიწვიო ისინი, სად უნდა დავეხმარო მათ. შევქმნი სხვადასხვა ტიპის სასწავლო პროგრამები, რომელშიც ძალიან ძალიან ბევრმა მიიღო მონაწილეობა და ძალიან ბევრი წარმატებული სტუდენტი მყავს. მაგრამ ამ დროის განმავლობაში აღმოვაჩინე, რომ ქართულად კარგი სასწავლო კურსები სინამდვილეში არ არსებობს. კარგად მარკეტინგულად შეფუთული და ასე შემდეგ ბევრია, მაგრამ რო ვთქვათ, რომ აი ისეთი, რომელსაც ადამიანი დაჯდება და დამოუკიდებლად ისწავლის, აი ასეთი კურსები არ არსებობდა ქართულად. შესაბამისად, რაც სამყაროში და მსოფლიოში საუკეთესო პროგრამირების კურსები ვნახე, იქიდან ყველაზე საუკეთესო ამოვარჩიე, ეს არის ჰარვარდის პითონის პროგრამირების კურსი. მისი ქართული ვერსია გავაკეთე, რადგან ჰარვარდის უნივერსიტეტი ყველას აძლევს საშუალებას, რომ აიღონ მათი სასწავლო პროგრამა და მისი ადაპტაცია მოახერხონ თავიანთ უნივერსიტეტებში, თავიანთ ქვეყანაში, თავიანთ გარემოში და ასე შემდეგ. მე კიდევ ბიტკემპისთვის გავაკეთე მისი ქართული ვერსია. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ საუკეთესო სასწავლო კურსით შეძლებ არამხოლოდ ჰარვარდის პროგრამით სწავლას, არამედ ყველა იმ გაკვეთილის და ლექციის მოსმენას ინგლისურად, რაც ტარდება ჰარვარდში, ზუსტად იგივეს ჩემი, ასე ვთქვათ, ავტორობით მოისმენ ქართულად. ამას გარდა ზუსტად იგივე დავალებებს, რასაც ჰარვარდში აკეთებენ სტუდენტები, შენც გააკეთებ. მათი უმეტესობა თარგმნილია უკვე ქართულად და ჩვენ სასწავლო პლატფორმაზე გზადაგზა ვიდეო გაკვეთილებთან ერთად თანდათან დავალებებით შეგხვდება. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ამ ყველაფერთან ერთად ჰარვარდის უნივერსიტეტი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ შენს მიერ თუნდაც ბიტკემპის კურსში გაკეთებული დავალებები ატვირთო ჰარვარდის პლატფორმაზე. და რადგან დავალებები ერთ-ერთ შემთხვევა ჰარვარდის პროგრამას, ჰარვარდის პლატფორმა გაძლევს იმის საშუალებას, რომ ქულები აიღო მათსავე სისტემაში. და ბოლოს, როდესაც დაასრულებ კურსს და ყველა დავალებას ატვირთავ, შენ ჰარვარდის ოფიციალური და ვერიფიცირებული სერტიფიკატი, ავტომატურად ვერიფიცირებული სერტიფიკატი გადმოგეცემ.
შესაბამისად იმის მაგივრად რომ რომელიღაც ქართული აკადემიის კურსით ისწავლოდა რაღაც ფარატინა ქაღალდი დაგაჭერილ ხელში ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორის დევიდ ჯეი მალანის ოფიციალური ხელმოწერით და შენი სახელი და გვარით გექნება სერტიფიკატი. და ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა. როგორც გითხარით, მე ვთვლი, რომ პროგრამირების სწავლა არ შეიძლება ღირდეს ასობიდან ან ათასობით ლარიან დოლარი ყოველთვიურად. ყველა ვინც ამას აკეთებს, სინამდვილეში ყიდის რაღაცა ფუფუნების საგანს. ამიტომ ვიცი რომ რა ქვეყანაში ვცხოვრობთ, ვიცი რომ ადამიანებს არა აქვთ იმის საშუალება რომ ამდენი ფული გადაიხადონ, მაგრამ ყველას უნდა რომ თანამედროვე პროფესიას დაეუფლოს. შესაბამისად, თუ აი ამ ვიდეოს ქვეშ არსებულ ბმულზე გადახვალ, აღმოაჩენ ისეთ ფას, რომელიც ძალიან გაგისტორდება. შვენიერ, შევხვდებით პითონის კურსზე.